მოგესალმებით. მოგიპროპო. ძალიან საინტერესო შეხვედრები კონდა იტალიაში. Ჩვენ კონა დიდი შეკრება, ვისი არის ვივაი კოოპერატივი რაუშედოსი. Რაუშედო სამ წელიწადში ერთხელ მართავს ამ დიდ შეკრებას თავის ყველა პარტნიორთან და ჩვენ ამ გლობალურ ასე ვთქვათ, ვენახთან, ასთან დაკავშირებულ პრობლემებზე, სიახლეებზე ერთმანეთს უზიარებთ. ხდება ძალიან საინტერესო ასე ვთქვათ, აზრთა გამოცვლა, იმიტომ რომ თვითონ მე გადაცანით კიდეც ხომ დოქტორი Eugenio Sartori, რომელიც მსოფლიო დონის მეცნიერი არის და ალბათ დღესდღეობით წამყვანი მეცნიერი არის მემენახეობის დარგში. ის ხელმძღვანელობს სწორედ რაუშედოს და მსგავსი მეცნიერები სხვადასხვა უნივერსიტეტიდან მოწვეული ყავთ და ხდება თანამედროვე ტენდენციების, თანამედროვე პრობლემების, რომელიც მემენახთან დაკავშირებით არის ამისი გაზიარება, ასევე რეგიონალური მასშტაბით ეს იქნებიან ესპანელები, ბრაზილიელები, არგენტინელები, ვინც მოიხმარს რაუშედოს ნერგებს მათი რეგიონალური პრობლემატიკისა და წარმატებების განხილვაზე და საინტერესო გლობალური შეხვედრა იყო, სადაც ჩვენ გავეცანით არსებულ სიტუაციებს და მე მინდა მოკლედ გაგაცნოთ და მთავარი არსი, რაც დღესდღეობით ხაზი ესმებოდა და რასაც ყველაზე მნიშვნელოვანს წინ წამოწევდა, ეს არის გლობალური დათბობა. მეგობრებო, აი როგორი სიტუაციაა იცით, სადღაც 10 მილიონზე მეტი, 12, 14 მილიონი ნერგი იყიდება ესპანეთში რაუშედოს ნერგები. Ну, წლების მიხედვით შეიძლება ხან მეტია, ხან ნაკლები არის. 8 მილიონი იყიდება საფრანგეთში, წარმოგიდგენთ რა რაოდენობები არის. Და ყველა ეს დილერი ლაპარაკობს იმ პრობლემატიკაზე, რასაც ქვია გლობალური დათბობა. Მაგალითად, ესპანელებმა, სიცილიელებმა პირდაპირ გამოვიდნენ თქვენს, რომ კატასტროფა ხდება. Თუ არ მოხდა მასობრივად ირიგაცია და 10-15 წლის წინათ თუ ითვლებოდა, რომ თუ ირიგაცია გაქვს, ესე იგი ნიშნავს, რომ შენ ხარისხზე გაქვს ასე ვთქვათ პრობლემა და ითვლებოდა, რომ ეს დაბალი შედარებით დაბალი ხარისხის ღვინომასალა შეიძლება მიიღო. დღეს ყველაფერი კარდინალურად შესულია და პირიქით, თუ ვენახს არ აქვს ირიგაცია და არ ირწყვება ხარისხზე ლაპარაკი ზედმეტი არის. წარმოგიდგენიათ, ეხლა 2-3 თვე, როდესაც მცენარე არ მიიღებს გარკვეულ რაოდენობის წყალს და ეს არ მოხდება, რა ხარისხის მტევანი უნდა ჩამოყალიბდეს, როგორ უნდა განვითარდეს, როგორ უნდა ჩაისახოს, თუნდაც საომავოდ კვირტები, როგორ უნდა გაზარდოს ეს მარცვალი და იმიტომ არის, რომ დღეს დღეობით გლობალურად ძალიან აქტიურად არიან გადასულები ირიგაციის პროექტების განხორციელებაზე ვენახებზე. ყველა დიდი ვენახი ჩართული არის ამ პროექტებში, რომ მაქსიმალურად სწრაფად მოახდინონ ირიგაციის გაკეთება, რათა ეს გლობალური კატასტროფის მავნე შედეგები აიციონ. საოცარი რაღაცები იყო, რაც ერთმანეთს უზიარებდით. საფრანგეთის წარმომადგენლებმა გვითხრეს, რომ მსგავსი რამე არ უნახიათ. Макрома ზოგადად ბედურების ზონათაც კი გამოაცხადა საფრანგეთის გარკვეული რეგიონები, ისეთი გვალვები, ყუთხეები, მინდვრები, ბალახი, სუდა ეწვათ, ეს მხოლოდ მცენარეებზე არ ისახა. როდესაც მინდვრები დაიწვება და ბალახი არ არის, შესაბამისად საკონსერვებს რძის ნაკლებობა აქვს, ლაპარაკია ყველის წარმოების შემცირებაზე, რძის პროდუქტების შემცირებაზე. ამიტომ ეს გლობალური დათბობა ძალიან ცუდ ასე ვთქვათ შედეგებს გამოიღებს უახლოეს ხანში და თქვენ ახლა შეიძლება კადრებზეც უყურებთ, რა ხდებოდა წელს ევროპაში, ეს უზარმაზარი მდინარეები დაშრა, ან თითქმის დაშრა ტბები და თავისთავად ძალიან მძიმე სიტუაციები არის. თუ თანამედროვე ტექნოლოგიები არ იქნა ჩართული სოფლის მეურნეობაში, ჩვენთანაც მსგავსი სიტუაციები უკვე ყველა ნახარო, ყველას ეგონა, რომ რა კაი გაზაფხული იყო და ივნისის თვე ნალექიანი იყო და შემდგომ წამოვიდა ის პერიოდი, რომ სამი თვე პრაქტიკულად ნალექი არ ჩამოვარდნილა და რეკორდები დამყარდა ტემპერატურების და როგორი არის ეხლა ზოგს ახალგაზრდა ვენახია, ზოგს ავიცი თუნდაც ხანდაზმული იყოს და ხანგრძლივი პერიოდის ექსპლუატაცია შედიოდეს, საკმაოდ გაუჭირდა. მე ვფიქრობ, რომ წელს იშვიათი გამონაფესის გარდა ალბათ ხარისხიანი ღვინო ჩვენ არ გვექნება და ეს თავიდან ავიცილოთ.
ვცდილობთ ჩვენ აუცილებლად ვცდილობთ ინდიკაცია მოგუმართეთ ჩვენ ყველა ნახავთ ჩვენი პროექტები აი ყველაზე გამორთული გვაქვს პროექტირებისთან დაწყებული ჩვენ საბოლოო ასე ვთქვათ ინსტალაციის დამთავრებული ვცდილობთ რომ ეს იყოს მაქსიმალურად სოფლიო საუკეთესო პრაქტიკიდან გამომდინარე ჩვენ ვცდილობთ თავი არ ვირიდოთ იაფასიანი პროექტების გაკეთებისაგან იმიტომ რომ სამწუხაროდ იაფასიანი არაფერი არ მუშაობს და შესაბამისად ხვალდაზე ჩვენთან აუცილებლად აი სადაც კი ჩვენ დავთანხმდით შემკვეთს რომ რაღაცა პირობითად გამოიაფებინა ყველგან არის პრეტენზია რომ რატო არის ესე რაღა ის უკვე რომ ყველას უნდა რაც შეიძლება იაფად და გეუბნება ცოტას გადავიხდი და მაქსიმალურად კაი გააკეთე სამწუხაროდ ესე არ გამოდის ამიტომ მე მეჩვენია რომ გავაკეთო წლის მანძილზე ავის 10 პროექტი და 10 იყოს გამართული და ხალხი მადლობელი იყოს ვიდრე თქვათ რაღაცა კომპრომისებზე წავიდეთ. ასე რომ მოგმართეთ იდეალურ გამართულს, აი ერთხელ რომ გაგიმართოთ ალბათ ხანძრივი წლების მანძილზე იდეალურად მოგემსახურებათ და თქვენ თვითონ ახავთ რა შედეგებს მიიღებთ რა. მე პირადად ამ აქ აი არ ვიცი ალბათ ერთ-ერთი პირველმა ირიგაციის სისტემები ჩვენთან კირადი რაც კი ბაღები გვაქვს იქ დაუნერგეთ და ამის შემდგომ სისტემატურად ასე ვთქვათ ერთხელ გაკეთებული რაც გვაქვს როგორ ვითქვათ 12 წლის წინა დღემდეც ექსპლუატაციაში არის იდეალურად გამოიყურება სცენარეები სხვაგან რომ ყველაფერი დამწვარი და გაკვეთლებული არის ჩვენთან ამის ლურჯფერში ხასხასებს და მუქი მწვანე ფერში არის და ისეთი სცენარი ჯანსაღად არის ნაყოფი იდეალური გვაქვს და ეს ყველაფერი ირიგაციის დამსახურება არის მოგმართეთ ჩვენ და ეს არის ერთ-ერთი მთავარი რაზეც მინდოდა მეტყვა მეორე მთავარი თემა რაზეც მინდა ხაზი გაუსვა ეს არის ახალი ჯიშების ფართო პოპულარიზაცია სცენარეთა დაცვის საშუალებები კატასტროფულად არის გაზვირებული სასუქები არის კატასტროფულად გაზვირებული და ამის თავიდან ასაცილებლად რომ ეს ჯამურად პროდუქტი გაიაფრეს სწორედ სცენარეთა დაცვის საშუალებები არის და ამ დაავადებაზე მდგრადი ჯიშები აქტიურად გამოიყენება ახალი ვენახების გასაშენებლად ჩვენ გვაქვს ძალიან ბევრი ეს ახალი ჯიში რომელიც ძირითადად ამ ეტაპზე ევროპულია მაგრამ ალბათ ეს 60 წელიწადში და ჩვენ ამაზე გვქონა ბატონ საფტურისთან საუბარში და ძალიან მალე გვექნება ჩვენ საფერავი და კაცეთელი და ქართულ ბაზარს ჩვენ შევთავაზებთ თქვენ წარმოიდგინეთ როგორი სიტუაცია არის რომ არა რაღაც 10 და 15 შეწამლა დაჭირდება არამედ ალბათ 2-3 შეწამლა დაჭირდება წლის მანძილზე და რაოდენობა მსხმოიარობის მისი გაცილებით მეტი არის და ძალიან ასე ვთქვათ ჯანსაღი ვენახები გამოდის ამ ახალი ჯიშებისაგან და მე მინდა ცოტა ხანში ჩვენ გვექნება სიუჟეტი ჩვენ გვყავს ძალიან კარგი ახალი პროექტი რომელმაც ექსპერიმენტის სახით გააკეთა ეს ახალი დაავადების გრადი ჯიშები და ნუ მე მინდა ის ემოციები აუცილებლად გადმოგცეთ ჩვენ ამდენჯერ ქონა ამ ძალიან კარგ ადამიანთან საუბარი მე ერთხელ სიუჟეტიც აქვს გაკეთებული და ცოტა შევინახავთ ამას მომავალი იმისათვის და ამ გადაცემას ვინც ნახავთ თქვენ თვითონ დარწმუნდებით რა საოცრება არის ეს ჩვენი ახალი ჯიშები ჩვენ ბევრი სიუჟეტი გვექნება წელს ჩვენ ბოლო წლების მანძილზე გაშენებულ ვენახებზე და ჩვენთან ასე ვთქვათ უკმაყოფილო ყოს ნოლი ეგეთი მომხმარებელი თქვათ რა უშედოს ენერგების არ არსებობს მე ვენახეების სიუჟეტებს შემოგთავაზებ და თქვენ თვითონ ნახავთ თქვენი თვალით თუ რამხელა სხვაობა არის ჩვენს ენერგებსა და პირობითად სხვა ენერგებს შორის მე არ მინდა რომ რაღაცა დავაყენო და ეს თქვა რომ ინათქვარა ადგილობრივთან დაკავშირებით რაღაცა მერთმაქნას ჩვენ ძალიან მალე დავდგეთ იმ ეტაპზე რომ ჩვენთან წარმოებულიც გაუწონას თორე დღეს მე გეტყვით რომ ეს არის სადადე დამცა არანაირად არ დაიჯეროთ რომ ვინმე ახლოს მოვა შეადარეთ თქვენ თვითონ ნუ დაიჯერეთ ჩვენ იმას მიბზანდით და ვისაც აქვთ ჩვენ და თქვენ გაისაუბრეთ თვითონ უკვე ათეულობით არის ამის მომხმარებელი დიდიც საშუალოც და მცირეც დასავლეთ საქართველოსშიც დაიწყეს შიდა ქართლშიც დაიწყეს ასე რომ ყველას შეგიძლიათ მოიძებნოთ და ჩვენს გარეშე შეგიძლიათ უარყოფოთ და მიბზანდით და თქვენი თვალი დარწმუნდით და თქვენ გამოკითხეთ და თითქმის ყველას აქვს სხვა ენერგიის ჩარგული და ჩვენი ენერგიის და შეადარეთ რომ შარშანდარგული ჩვენი ენერგი წელს უკვე მოსავალს იძლევა და ხალხი ღვინოს წურავს და ის საწოდავი ჯერ კიდე ზრდის პრობლემები აქვს და განვითარების პრობლემია დაკნინებული დავირუსებული და აავადებული ენერგიები არის ერთადერთი ჩვენ შეგვიძლია სერტიფიკატი წარმოგიდგინოთ და განახოთ რომ ვირუსებისგან 100% თავისუფალი არის და
ძალიან საინტერესო კიდე, ვინც ახლა ჩვენ გვისმენს და ნახეთ. ევროს კურსის ცვლილებამ გამოიწვია ის, რომ თუ ადრე პირობითად, როდესაც კურსი 4 ლარს აჭარბებდა 1 ევროზე, ჩვენი ენერგიის ფასი ლართან მიმართებაში საკმაოდ ძვირად გამოიყურებოდა. დღეს მე შემიძლია გითხრათ, რომ ჩვენი ენერგიის ფასი 4 ლარიც არ არის. იქ ადგილზე 3 ლარი და 90 თეთრი გამოდის დღეს არსებული ფასით. დამეწუნებით, რომ მსოფლიო დონის ენერგიისათვის ეს არის ძალიან იაფი, ასე რომ ყველამ დასავლეთ საქართველოს იქნება, ჩვენ გვაქვს ფანტასტიკური დასავლეთ საქართველოს ჯიშები, ჩვენ გვაქვს შიდა ქართლის ჯიშები, კახეთის საუკეთესო ჯიშები და ყველაფერი ეს გვაქვს კლონებით. ყველამ შეგვიძლია ჩვენ გვერდებზე შემოგვიდეთ Facebook გვერდზე, დაგვირეკოთ, ყველას მოგაწვით კლონის სათითაო დასახასიათებას. შეარჩიოთ კლონები, დააკომპლექტოთ მომავალი წლისთვის თუ შეკვეთები გინათ, ფესვის მიხედვით, როგორი ფესვი გინათ, იმის მიხედვით დაგიმყნობთ. თუ კი რაიმე არსებობს დღეს მსოფლიოში საუკეთესო და ნებისმიერი, ასე ვთქვათ, ყნობა შეგვიძლია განვახორციელოთ. ეს არ არის შეზღუდული მხოლოდ არჩევანი გვაქვს 5 ბებე ან ESO 4, ჩვენ გვაქვს წოდება ყველაფერზე. ასე რომ მოგმართეთ, ძალიან საინტერესო შეთავაზებები გვაქვს, როგორც გრძელი ენერგიის, რომელიც 70 სანტიმეტრამდე არის და უკვე გახარებულ ვენახებში გამოსარგავად გამოიყენება. ჩვენ გვაქვს ასევე მწვანე ენერგი, რომელიც 2 მეტრიანია, კი გასაგებია, ის უფრო ძვირი დაждდება, იმიტომ რომ ქოთანით უნდა წამოვიდეს და თავისთავად მოცულობით ტვირჩი გავა. თუმცა თუ ვინმეს დააინტერესებს ეს შეკვეთის შემთხვევაში ამის დამზადება შეგვიძლია, რომ პირდაპირ ჩარგავთ და თუ სადმე გაცდენილი ნერგები გაქვთ, ჩათვალეთ პირდაპირ აზრდილებს ზრდას და იმ წელს მოსავალს მიიღებთ. ასე რომ კიდევ ერთხელ მოგმართეთ, ჩვენ ყველანაირი სერვისის გაკეთება შეგვიძლია, საუკეთესო თუ არის ვენახებში ინვესტიციებისთვის და მე მინდა გითხრათ, რომ ეს ფასი, რომელიც გვაქვს, სამწუხაროდ ალბათ მუდმივად არ იქნება და 3 ლარი და 90 თეთრი დღეს იტალიაში არის ფასი. თუმცა ერთი შეზღუდვა გვაქვს, რომ პირდაპირ შეძენებს 4000 ნერგი და მეტი დანაკეთებენ ამ ეტაპზე და თუ ვინმეს ნაკლები რაოდენობა უნდა, ჩვენ დავეხმარებით ამაშიც, ოღონდ ამის დეტალებს უკვე როდესაც დაგკავშირდებით იმასაც აგიხსნით. მოგმართეთ, თავიდან ბოლომდე ყველაფერს ორგანიზებას ჩვენ ვაკეთებთ. ჩვენ ვართ მომსახურე კომპანია და ასე თქვათ, უხეშად თქვათ, რეკლამირებას უკეთებთ. მე მინდა რომ ეს სწორედ გაიგოთ. ჩვენ ფაში არ ვჯდებით, ეს ჩვენი ბიზნესი არ არის. ჩვენი ბიზნესი არის პოპულარიზაცია და ჩვენ გვერდიან ასე თქვათ რეკლამის ფულს, რომ ჩვენ გავაცნოთ ბაზარს პროდუქცია. მოკლედ მოგმართეთ, ყველა დაინტერესებულმა, კინა მცირე მევენახე იყოს, კინა საშუალო, კინა დიდი, ნებისმიერი პროექტი თუ კი რაიმე არსებობს, ყველაფრის აწევა შეგვიძლია, ყველაფრის გაკეთება შეგვიძლია, მათ შორის დაგეხმარებით სერვისებში, გაფორმებაზე, ტრანსპორტირებაში. თქვენ მხოლოდ მიიღეთ გადაწყვეტილება, რომ შეიძინოთ საუკეთესო. ჩვენ დანახებთ, რომ ამაზე უკეთესი არ არსებობს, ყველანი კმაყოფილები იქნებით.